მომენად რა ქაულობა. მან შეხედე ყველა ჩვენზე ჭორაა. აბა რა, ვერ გაუგიათ ერთად ვართ თუ არა? არ მესმის ესეთი რამე როგორ აპატია. ეტყობა ამასაც ცოლი ყავს და იმიტომ. არა, ესენი ესე არ გეჩერდებიან. ყველამ ერთი წუთი. მეგობრებო, ვისაც ძალიან გაინტერესებთ, მე და მარი შევრიგდით და ისევ ერთად ვართ. ხო, ორ კვირაში ყველას გეპატიჟებით ჩემთან ქორძელში. ყველანი გაპატიჟებულები ხართ. მათ გურიაში, სეფერში. ალო, გამარჯობათ, ლალი გაწუხებთ ჩიკოვანი. ჩემ საქმეზე რამე ახალ აა უკვე ძალიან კარგი. ახლავე მოვდივარ. დიახ, ვიცი, პირადობის მოწმობა და გადარიცხვის ფურცელი, ვიცი. მოვდივარ. რაო ლალი? ხელი რამეზე მოსაწერე. არა, უბრალოდ უჯრა დავალაგე და აღმოჩნდა, რომ ეს გადასაგდებია. გითხრა ჩემმა შვილმა რა გვისწევს? ვინ თქვენმა შვილმა ბატონო არჩილ? მიკამ ლალი, რა მოგივიდა? ისე ხანდახან ვერც მე ვაცნობიერებ, რომ ნიკა ჩემი შვილია. ხო, ძალიან კარგი. რა კარგი ლალი? აი რაგბისტებთან ექსკლუზივზე ვამბობ. არა, იდეა მეც ძალიან მომწონს. მაგრამ ახლა ყველაზე მეტად ნიკას კარგად ყოფნა მახარებს. ჩემთვისაც არჩილ. ლალი, თუ შენ წინააღმდეგი არ იქნები, ნიკა ისევ თავის ადგილს დაუბრუნდება. არა, არჩილ, რას ლაპარაკობ, რა თქმა უნდა, მეც იგივე აზრზე ვარ. ლალი, ჩქარობს სადმე? ხო. აეროპორტში მაგვიანდება ჩემი ბავშვობის მეგობარი ჩამოდის და ნუ უნდა დავხვდე. კარგი, ლალი. უი. ტელეფონი დამრჩა. გინახავ? კარგი, ლალი. აღარ შეგაყოვნებ. დროებით. არჩილ. ნახვამდის. სოფა გამეორე. დაგვაგვიანდა მე მგონი. ამოჩა? არა, 4 წუთი დარჩა. დღეს საღამოს ჩემთან წამოხვალ? თა მე დედაჩემს დიდაშენთან დავარეკინებ და ჩემთან დარჩი. აუ, აუ დღეს ვერ არა, მართლა. დედაჩემი ხო იცი რომ ნერვიულობს და სახლში რო არ ვარ. თო არ გეწყინოს, კაი? არა, სოფო რაღაცა უნდა გითხრა. ხო. ამ ბოლო დროს არა, კაი არაფერი, ხვალ გეტყვი. აა, კაი. კაი, როგორც გინდა, მაგრამ ეხა წავედით, თორე დაგვაგვიანდა ძალიან. თან კაპიტონო მოგკლავს. გიждები რას სვრის ამ სარკეებს? ყოველ ხუთ წუთში უნდა წმინდო. გამარჯობა. იცით, თმის დავარცხნა მინდა და უნდა ჩავეწერო. სამწუხაროდ სალონი დაკეტილია. აი რამდენიმე დღეში გავიხსნებით და მერე აუცილებლად შემოგვიარეთ. აუცილებლად. მე აქვე ვცხოვრობ და თუ მომეწონა ყოველ კვირა ვივლებ. ძალიან კარგი. ნახვამდის. კარგად ბრძანო. პირველი კლიენტი დავკარგე. არა უშავს. აი ერთი ორი დღეც და შეიძლება? დაკეტილები ვართ. არა, უკვე გახსნილები ხართ. ვაშა, თქვენ? აი საბუთი მოგიტანეთ. მე თვითონაც არ მეგონა ესე უცებ თუ გაკეთდებოდა, მაგრამ მოკლედ დღეიდან ოფიციალურად გახსნილები ხართ და სხვათა შორის პირველი კლიენტიც გყავთ. კლიენტი? რა, თქვენთან კაცებს თმას არ ჭრიან? ამ დღეებში სალონში უნდა.